განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიერ სასკოლო კონკურსების ქვეპროგრამების ფარგლებში საჯარო სკოლებმა ლიტერატურულ-თეატრალურ ფესტივალში მიიღეს მონაწილეობა. პროექტის პირობების თანახმად მოსწავლეებს ცნობილი თანამედროვე მწერლების ნაწარმოების ინსცენირება უნდა მოეხდინათ. მერვე საჯარო სკოლაში არჩევანი დათო ტურაშვილის ჯინსების თაობაზე შეაჩერეს. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო გამოაცხადა ასეთი თეატრალური კონკურსი, რომელშიც ჩვენი სკოლა მიიღო მონაწილეობა. ესე იგი, ფესტივალი არის ზოგადად თეატრალური, ქართული და კლასიკური და თანამედროვე მწერლების ნამუშევრებზე უნდა შეგვექნა სკოლას უნდა წარმოედგინა ნაშრომი, ესე იგი საკონკურსო სპექტაკლი ზოგადად. ჩვენ სკოლამ მიიღო ამ კონკურსში მონაწილეობა და აქტიურად მიიღო, ჩამბული იყო ჩვენი სკოლის ყველა საფეხურის მოსწავლე, როგორც დაწყებითი, ასევე საშუალო და საბაზო საფეხურის მოსწავლეები ძალიან აქტიურად მონაწილეობდნენ და ფაქტობრივად დავდებით ძალიან საინტერესო პროდუქტი. ბავშვებს პიესაზე მუშაობის პროცესი ძალიან მოეწონათ და სურვილი გამოთქვეს მსგავს პროექტებში მომავალშიც აუცილებლად მიიღებენ მონაწილეობას. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ სპექტაკლით, მომეწონა. პირველ რიგში შევიძინე ისეთი ადამიანი ჩვენი რეჟისორის სახით, გოგი ჩალათაშვილი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო რეჟისორია ჩემი აზრით. მისი თანხლებით ჩვენ უამრავი კარგი რაღაც შევისწავლით. აქ არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა გამარჯვებას და ამარცხებას. ჩვენი აზრით ჩვენ თვლით, რომ ვართ გამარჯვებულები ბოლომდე, იმიტომ რომ ამ სპექტაკლმა ისეთი ძალიან დადებითი თვისებები შეგვასწავლა სიყვარული ადამიანების მიმართ, მასწავლა როგორ მივიღო როლი სპექტაკლში. პირადად ჩემთვის პირველი გამოსვლა იყო, პირველად შევასრულე როლი და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ყველაფრით და ისიც. ამ სპექტაკლმა დამანახა ძალიან ბევრი რამ, გამაცნო ძალიან კარგი ადამიანები. ერთ-ერთი არის ბატონი გოგი, რომელმაც მასწავლა ძალიან ბევრი რამ და ძალიან შემაყვარა თავი. ის არის ადამიანი იდეალი ჩემი აზრით. ეს სპექტაკლში ძალიან კარგად იკითხებოდა ყველაფერი, ქონდა დასაწყისი და ქონდა დასასრული და ძალიან მინდა რომ ასეთ სპექტაკლში ძალიან ბევრჯერ მივიღო მონაწილეობა. შევასრულე თავარი როლი ჯინსების თაობაში, ძალიან მოგვეწონა სპექტაკლი, დადგმა ძალიან მოგვეწონა, ასე გვინდა მადლობა გადავუხადოთ ვინც ამ სპექტაკლის დადგმაში მონაწილეობდა, ქალბატონ ნანას და ქალბატონ ეკატერინეს. ამ სპექტაკლით ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინეთ, მე ვასრულებდი მთავარ როლს, გეგა კობახიძის როლს, რაც ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო. ყველა ვინც ამ სპექტაკლში მონაწილეობდა, ვინც გვეხმარებოდა, ყველას გვინდა მადლობა გადავუხადოთ. ბატონ გოგი ჩალათაშვილს, რომელმაც ძალიან დაგვეხმარა. ლიტერატურულ-თეატრალურ ფესტივალში სულ 6-მა საჯარო სკოლა მიიღო მონაწილეობა.